რუსული პოლიციის მიმართ აგრესია იზრდება. ჯილდოში მოსკოვის თასის პრიზიორმა შუკინოს რაიონის პოლიციის განყოფილებაში სამართალ დამცავების ცემა. 28 წლის ოსლან გაბუევმა წინასწარი დაკავების იზოლატორში ჯერ საკანი დააზიანა, შემდეგ კი პოლიციელებს დაესხა თავს. სპორტსმენმა განყოფილების უფროსი სასტიკად ცემა და მთელი შემადგენლობა უშვერი სიტყვებით გაანაცხა. სამართალ დამცავებმა საქმე ხელისუფლების წარმომადგენელთა მიმართ შეურაცხყოფის მუხლით აღძრეს. გაბუევი განყოფილებაში ერთ-ერთი ბარიდან მიიყვანეს, სადაც მან ფიზიკური შეურაცხყოფა ჯერ თავის მეგობარ გოგონას, შემდეგ კი ბარის თანამშრომლებს მიაყენა.